ეროვნული ფორუმი სპოთის ორგანიზაციის ახალგაზრდული ფთის ინიციატივით ცენტრალურ პარკში ფერების ფესტივალი გაიმართა. აღსანიშნავია, რომ დღესასწაულმა, რომელიც ინდოეთში პოპულარობით სარგებლობს, ფოთელ ახალგაზრდებში დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია. ორგანიზატორების თქმით, ფესტივალი ეროვნული ფორუმი სპოთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის ოთარ ხარჩილავას მხარდასაჭერად გაიმართა. ნაჟარეთ 13 სექტემბერი, საქალაქ ფოთში გადავწყვიტა ოთარ ხარჩილავას ახალგაზრდული ფთის წარმომადგენლებმა. პარკში სხვადასხვა ფერების ბუმი იდგა. მონაწილეები ერთმანეთს საღებავებით ალამაზებდნენ. ფესტივალს მუსიკალურად დიჯეი ვევე აფორმებდა.